მაგას ყობასო არ მეხედა თუ ჯიგროთ არ დაელაპარაკო და თავზე თმა არა აქვს. მაგას თუ დიონ არ ყვარს რა. იმას თქო მიყვარს. იმას თქო მიყვარს. ეგეც მო. დიდი კომა იცეკ. გადაახე სიგარეთ ჩვენ შეეძლო. ამა ძერა შევთავაზე. ასე ასე. მონ ვერაი ვერაი გასა ვერაი აა როგორ ვერაიებს ამას ახლა გრაფიკა ვერაი რომ შენ კიდე არ არის მას ხარ ვერაი გრაფიკა გრაფიკა შემყოლეს აირე ა მე 9000 უეჭველი მაინც დავიღო და მეთქი რა საიო ხო ვერაი ღებ მეთქი მაგასე უნდა დესულები ხო რა ხარ ვერ აიგებ. რას ვერ აუძებ შენ დედა მოწყალ. აჰ ხომ არ. რას ვერ აუძებ. გრაფიკა შენ რა აიგებ. არ ძას მოწრი ხა? რას მოწრი შენ დედა მოწყალ. რა ხომ ეჭუმებ? რა დამოკიდო. მასი ვარ შავია ხო გობა? რა? მასი ვარ შავია. არ გათავარ. ჩუ რასი პურთხები კობა? რა დაგინო? ეთო მოგიწყა კანის დრო. ეთო მოგიწყა. რა და მოგიწყა შენ? აი, ბეჭდი. მოგიწყა ყველა, შენ ნაბიჯო. აა. რა ფიგავა, გუშინ ხნავ. რა ფიგავა, შენ მოგიწყა ბეჭდი ხო? აა, ხება. კარგი სიტყვა.